გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ერიკ და დღეს მე გაგიკეთებთ მიმოხილვას ახალ საახალწლო აპდეიტზე ქალაქ ბრუქჰევენში რობლოქსში. ხო, მე უკვე ბრუქჰევენში ვარ და აი შეხედეთ რა გამოვიდა Brookhaven Winter Festival. აქ მილიონი რაღაცაა. და დაამატეს ახალი ფუნქცია. უნდა შეაგროვო ფიფქები, რომ რაღაცა პროპსები მოგცენ და რაღაცა სახლი. გაჩვენებთ ეხლა რაღაცეებს. საახალწლო პროპსებს. აი პირველი შეხედეთ აი ეგეთი რაღაცა საჩუქრების მაგიდა. აქ ეგეთ საჩუქარი დევს და აქ ეს და შეღება შეიძლება კიდევ საჩუქრის ლენტის. ნუ ხო ეგ ისეთი არაფერია. არა ეგ ასაკვირი. კიდევ აი ეგეთი ეგეთი ის რა ქვია იმას, უი, ეგეთი თოვლის ბაბუები, მაგრამ ამტვრევენ ყველანი. აი ეგეთი რაღაცა კიდევ Spring is coming რაღაცა თოვლის პაპა რომელი დნება და რა წერია Spring is coming. ნუ ეგ რაღაცა VIP Game Pass-ზეა წესით. და ეს რაღაცა ეგეთი სახლი პატარა. აი ეგრე მეგობრებო. ეს არის რაც დაამატეს. და ის სახლი მე ჯერ არ მიმიღია, 10,000 ფიფქი უნდა შეაგროვო, რომ ეს მიიღო. და საიდან უნდა მოვაგროვოთ ფიფქები? ფიფქები უნდა მოვაგროვოთ აი ეგრე. პირველი ვარიანტი, ეგრე უნდა ყინულზე ეგრე იკატავო, აი შენ ახალი ფუნქციაა და შეხედეთ ფიფქები გემატებათ, კიდევ ჩამოსრიალდეთ. ანუ ჩამოსრიალდეთ საიდან? გაჩვენებთ ეხლა რას გულისხმობ. აი ეს ჰავერბორდს ავიღებ, რომ არაფერი არ იყოს. სწრაფად რომ მივიდე. აი ეგრე და შეხედე აქ არის სიგა შეგიძლიათ აიღო და აქედან ჩამოსრიალდეთ და გემატება ფიფქები, ხო? და კიდევ აქედანაც შეგიძლიათ ჩამოსრიალდეთ. აქ დაჯდებით, დააჭერთ ამ წითელ ღილაკს და ჩამოსრიალდებით. მოდით სიგით ვცადოთ. თუ VIP Game Pass-ი გაქვთ, აქედანაც შეგიძლია აიღო, ნუ მანქანებიდან, მაგრამ ვისაც არა აქვს, აქედან უნდა აიღოს. მე არა მაქვს. და შეხედე, იუჰუ, შეხედეთ, სრიალდები და იუ! გემატებათ ისა ისინი ფიფქები. აჰა. მოდი კიდევ ეს ხომ ვნახეთ როგორ სრიალდებიან სიგიდან. ეხლა გაჩვენებთ იმ რაღაცა მრგვალი რაღაციდან როგორ ჩამოსრიალდე. წამოაბა. ანუ შეხედეთ, ჯდებით, აჭერთ ღილაკს და იუჰუ! უი, რაღაცა ცოტა არ გამომივიდა მე, მაგრამ არა უშავს. აი ეგრე სრიალდები და შეხედეთ, მომემატა რა ქვია იმას ფიფქები. წესით კიდევ ერთი წესია რაღაცა, მაგრამ დამავიწყდა. იქ წერია და ვნახავ, აბა. და აქ მივიდეთ, აბა იმ ადგილამდე, თორმე დამავიწყდა კიდევ ერთი წესი. აბა, რა წერია? Climb the tree obby, აი შეხედეთ მე მეგობრებო. აი აქ არის ეგეთი საახალწლო ხე, რამხელაა შეხედეთ, აი იქ შეიძლება აძვრე. ხო, შეხედეთ აქ კიბეა. და იქ უბრალოდ უნდა აძრე და ზემოთ არის ფიფქი. უნდა აიღო. აქ ეგეთი პარკურია, ტოტებზე უნდა ეგეთი პატარა პარკური გააკეთოთ მეგობრებო. აი ეგრე. ოპ. ოპა. მთავარია არ ჩამოვარდეთ. და აქ არის ეგეთი გასასვლელი, სადაც ფიფქია. ეს ფიფქი წესით 100 ფიფქს აძლევს, ხო? და კიდევ ერთი ეგეთი პარაშუტი ფიფქი გაჩვენებთ როგორ მუშაობს. ხტები და შეხედეთ ცოტა ხანი დაფრინავ. მაგარია, ხო? იუჰუ! ოი. და ხო, დაამატეს ახალი სახლი საახალწლო, რომელიც რობუქსები ღირს და ეს რა თქმა უნდა მე ვიყიდე, აბა ნუ აბა ამის გარეშე როგორ. სახლი ღირს 225 რობუქსი, მერე გაჩვენებთ ამ სახლს აუცილებლად და მანქანა მოყვება კიდევ ამ სახლს, გაჩვენებთ აუცილებლად. კარგი, მე მოკლედ გაჩვენეთ წესები, როგორ შევაგროვოთ ფიფქები და გაჩვენეთ ახალი ისა მექანიკა სრიალი აქა ისა ციგაზე კატაობა და ისა საახალ და ნაძვის ხეზე პარკური. შეხედე აქ ეგეთი რაღაცა გვირაბია ლამაზი, სადაც შეგიძლია ეგრე გასრიალდე. იჰუ! და ეგრე ხტუნვა შეგიძლია. იჰუ! მაგარია ხო მეგობრებო? აი მე მაგალითად წინააღმდეგი არ ვიქნებოდი თუ ამ აი ეგეთ რაღაცა აი სრიალს ყინულზე შემდეგაც დატოვებდნენ ამ თამაშში, იმიტომ რომ ნუ არ არის ცუდი მექანიკა ჩემი აზრით. ხო აი ეგრე. კიდევ შეხედეთ, აი ეგეთი აქ მატარებელი დადის. ეგეთი რაღაცა სათამაშოებით რაღაცა მაღაზია, აქ ცხელი შოკოლადი და როცა სვამ ეგრე ბოლი აგდის, მაგარია. და აქ კიდევ იყო რაღაცა, აი აქა. ხო, აი აქ ეგეთი კანფეტებია. და კიდევ შეხედეთ მეგობრებო, შეგიძლიათ რომ გუნდები ისროლოთ. იხა. ფიუ. ხუი. ჰიჰიჰი. მოდი ვიღაცა მოთამაშე ვიპოვეთ და გუნდები ვესროლოთ. აი. ასიანი იქნება. ხო, აი ვიღაცა შემოვიდა და მას ვესროლოთ. ნა! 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 მეგობრებო და ცუდი იცი რა არის? რომ თოვლი არ დევს ქალაქში. ანუ მარტო აი Winter Festival-ის ადგილასაა თოვლი. თვითონ ქალაქში არ დევს თოვლი. და ეგრე როგორც ვიცი არასოდეს არ იყო. არ იყო რომ ქალაქში თოვლი დევს. თუ თქვენ ვიდეოები კი ნახავთ რომ თოვლი იდო ბრუქევადში, ეს თვითონ მოთამაშეები აკეთებდნენ. ამისთვის weather control-ები უნდა გქონდეს. ეს როგორც ვიცი თუ VIP გაქვს მარტო მაშინ გაქვს შენს. და აი ეგა ხო. ისა ეგრე არასოდეს არ იყო თოვლი ქალაქში. მარტო weather control-ებიდან შეიძლება და ისე საწყენია რომ საახალწლოდ ისა ვოლდექსი არ დებს თოვლს ქალაქში. კარგი. აქ კიდევ რა დარჩა? გამახსენდა. წავა მეგობრებო, გაჩვენებთ რაღაცას. დღეს აუცილებლად სახლსაც გაჩვენებთ. აბა, ამის გარეშე როგორ? აქ კიდევ ეგეთი ადგილია. ეს უბრალოდ ისეა გაკეთებული სილამაზისთვის. არანაირი დანიშნულება ჩემი აზრით არ აქვს. წამო და რაღაცას გაჩვენებთ. შეხედეთ, მეგობრებო, აქ სახლია. არ ვიცი ეს სახლი რისთვის არის, რომელშიც მაგიდაა უბრალოდ. შუქიც კი არ არის. და აქ ეგეთი ადგილი, სადაც რა ქვია იმას, შეგიძლიათ ვერტფრენი დადგა და კიდევ დაამატეს ეგეთი შეხედე სანტას მანქანა, ირემები. მოდი დავჯდეთ, გაჩვენებთ როგორ უნდა, თუმცა ეს ამას ისედაც ყოველ წელს ამატებენ და ალბათ იცით, მაგრამ მაინც გაჩვენებთ, ეგე ვინმე არ იცის და მე პირველად ვკატაობ ამაზე, იმიტომ რომ ეს შარშან მე ჯერ საერთოდ Roblox არ ვთამაშობდი, როდესაც ეს აპდეიტი იყო. ნუ Roblox როდესაც აპდეიტი გამოვიდა, ეს დეკემბერში იყო, Roblox მაშინ არ ვთამაშობდი, იანვარში დავიწყე. ხო. ან კარგი, ნუ მოკლედ ხომ მივხვდით რა. კარგი, მგონი აქ მეტი საინტერესო არაფერი არ არის, მეგობრებო, საჩვენებელი. ნუ ეს ჩემი აზრით. განახეთ უკვე ყველაფერი მგონი. აბა გავიხედავ. ხო, განახეთ მეგობრებო და ის სახლი, რომელიც ფიფქებზეა, გაჩვენებთ შორტსი, შორტი გამოვა. და ეს არის რაღაცა რაღაცა პრიზები ჰელოუინი რა იყო, საახალწლო აპდეიტის მეორე ნაწილზე. ხო, ეს მომავალ კვირას გამოვა. კარგი, მოდი გაჩვენებთ ახალ სიდის სახლი როგორ გამოიყურება. წამოაბა. აი ეს ახალი სახლი. აი ეგრე. გაჩვენებთ ყველაფერს იქ რაც არის. შეხედეთ. აქ არის ეგეთი აი ადგილი ტელევიზორით, ბუხრით, ქვევით ჩასასვლელი, სადაც არის. ოპა და საკუთარი ნუ რა ქვია იმას, ეს ყინული ხო და შეგიძლია აქ კატაობა. მაგრამ რატომაც ფიფქები არ გემატება, მაგრამ კარგი. ეს ალბათ უფრო გართობისთვის არის ეს. იმისათვის კი არა, რომ ფიფქები შეაგროვო. ხო, აი ეგრე. აქ არის კიდევ ბალკონი ეგეთი. აქ არაფერი არ არის, შენ თვითონ უნდა დადგა. კიდევ არის სართული. აქ ნუ აბაზანა, ისეთი არაფერი. აქ საძინებელია, აქ ნაძვის ხე დგას კიდევ. აქ კიდევ ერთი საძინებელია. აქ საკუთარი აბაზანაა. ჩემი ცოლი შემომიერთდა. არ მიაქცევთ ყურადღება რა, ვიღაცა ცოლი მყავს რა. არ უნდა შემიშალოს ეხლა, ისედაც ვერ მიპოვის ალბათ. კარგი, ალბათ მოდი მესამე სართულზე გადავიდეთ. აქ არის კიდევ ერთი ტელევიზორი ბუხარით, კიდევ ერთი აბაზანა და ბალკონი. აქ კიდევ ერთი ბუხარია. მოდი ეს დავკეთოთ. აქ თუ აუზს ჩართავ, აუზი იქნება, აი ეგ აუზი. და ეს ჯაკუზი ისედაც არის. ხო, კარგი, წამო ეხლა. მიდი დაიკეტე. დაიკეტე. კარგი, არ იკეტება რაღაცა, მაგრამ კარგი არა უშავს იყოს, ვინ შემოვა ეხლა. და ვინ მირეკავს ეგრე? განციმევით? მგონი არავინ. კარგი. კიდევ რაღაც საიდუმლოს გაჩვენებთ. დავბანავ ეხლა ამ გოგოს. აი, ეს ჩემი ცოლია და არ გავაკეთებ არაფერს. ხო, და რაღაცა საიდუმლოს გეჩვენებთ. აი, შეხედეთ. აი, რო არ უნდა გაღებული იყოს. აქ თუ დააჭერ ერთ რქამინ, რაღაც ზევით ახვალ, შეხედეთ, მაგარია ხო? მაგარია. კარგი, ეხლა ნუ როგორც იქნა მანქანას ვაიმე ნუ წადი რა. ოი, შემთხვევით დავბანე. კარგი, არა უშავს. ეხლა გაჩვენებთ თვითონ მანქანას. სად არის აქ მანქანა? აი. შეხედეთ, აი ეგეთი აი მანქანაა საახალწლო. ჩვეულებრივად შეგიძლიათ მოუმატოთ სისწრაფე. ფერი შეცვალოთ მწვანედ მაგალითად, თვითონ ეგეთი მანქანის და აი აქ რაღაც წითელი რაღაცა რომ არის იმის ფერი, მაგალითად ლურჯად. მაგარია ხო? და თვითონ მეტით ეს მანქანა არაფრით არ განსხვავდება, როგორც ვიცი. და ეს ეგეთი რომ რაღაცა მთა არის, დაამატეს სპეციალურად ეგეთი რაღაცა გვირაბი. ნუ კარგი მეგობრებო, მე ეხლა ამ ვიდეოს დავამთავრებ. არ დაგავიწყდეთ ლაიქებით, ასვლა და ჩემი არხის გამოწერა. ყველას ნახვამდის.